ფსალმუნი 110. ადიდეთ უფალი. ვადიდებ უფალს მთელი გულით, წმიდათა საკრებულოსა და თემში. დიდია საქმენი უფლისა, სასურველია ყველა მოყვარულთათვის. ბრწყინვალე და დიდებულია საქმე მისი და სიმართლე მისი მარადიულია. სამახსოვროდ ქმნა საოცრებანი თვისნი, მოწყალე და შემბრალებელია უფალი. აძლევს საზრდოს თავის მოშიშებს, ახსოვს მარადის აღთქმა თავისი, ძალა თავის საქმეთა გააგებინა თავის ხალხს, რომ მიეცა მათთვის მემკვიდრეობა წარმართთა. მის ხელთა საქმენი ჭეშმარიტება და სამართალია, სარწმუნოა ყველა მცნება მისი. იმედნეულნი არიან უკუნითი უკუნისამდე, დაფუძნებულნი ჭეშმარიტებასა და სისწორეზე. ხსნა მოუვლინა თავის ხალხს, ცნებად დაუდო საუკუნოდ აღთქმა თავისი. წმიდა და საშიშია სახელი მისი, სიბრძნის დასაბამია შიში უფლისა. გონიერია ყველა, ვინც მათ ასრულებს, მისი დიდება მარადიულია.